გაეროს ბავშვთა ფონდის მხარდაჭერით ეს იმართება დისკუსია, რომელიც ფრონტლაინ ჯორჯია კლუბის და ჟურნალ ლიბერალის ერთობლივი პროექტის დისკუსიები ბავშვთა უფლებების თემაზე ამ პროექტის ფარგლებში იმართება. მინდა მადლობა გადავხადო UNICEF-ს ამ მსგავსი დისკუსიების ორგანიზებისთვის და ასევე მინდა წარმოგიდგინეთ ჩვენი დღევანდელი დისკუსიის სტუმრები, ქალბატონი მარი წერეთელი, ჯანდაცვის სამინისტრო, ასევე ქალბატონი თამარ შარაშიძე, საქართველოს კაიტას წარმომადგენელი და ქალბატონი ნიკა ყოჩიშვილი, ევროკავშირის წარმომადგენელი, რომელიც ამ მიმართულებით პროექტის მადლობთ, მინდა სიტყვა გადაცე ქალბატონ მარის ჩვენ ფორმატზე მოგახსენებთ ფორმატი ჩვენი სტუმრები ის აქ შესაძლებლობა დაახლოებით 10 წუთის მანძილზე ისაუბრონ ამ პრობლემებზე წარმოადგინონ თავიანთი ხედვა და ის საქმიანობები რასაც ისინი ახორციელებენ და მე უკვე თქვენ მოგეცემოთ შესაძლებლობა კითხვა-პასუხის რეჟიმში გადავიდეთ და ერთად მივსჯელოთ ამ პრობლემებზე. მადლობთ. ქალბატონ მარი გთხოვთ. Samledi bizim arkadaşlarımız var. Evropa'daki interviyalarda da davranışlarımız var. Bu akşamüstü projelerimiz var. Komisyoneliye oryatas ტრანზიტული ცენტრები მე შემიძლია სტატისტიკა გითხრათ დამოწმება აქედან რეალურად მობილური ჯგუფების მიერ იდენტიფიცირებული ასე ვთქვათ არის 380 ბავშვი მე მინდა გითხრათ პროცენტობა ამ ბავშვების რამდენი არის საქართველოს მოქალაქე და რამდენი არა საქართველოს მოქალაქე იმიტომ ეს ძალიან საინტერესო ციფრია 27% ამ მოცემული რაოდენობა ბავშვებიდან გახლავთ საქართველოს მოქალაქე. დანარჩენი პროცენტი გადანაწილებული არის აზერბაიჯან თურქეთზე, არიან მოლდოველები, რუსები და სხვა ეროვნების წარმომადგენლები. რეალურად სერვისი და ტრანზიტულში 24 საათიან სერვისი და 18 ბავშვი კრიზისულ ინტერვენციაში ჩვენ ჩარიცხული ყავს 17 ბავშვი და აქედან ძირითადად ისინი ადგილზე არიან. მე შემიძლია გითხრათ, რომ დასწრება დაახლოებით საშუალოდ არის 10-15 ეს გახლავთ ვობიჟენის კრიზისულ 24 საათიან სერვისში, ხოლო რაც შეეხება კარიტასში, სულ ბავშვი ჩარიცხული და რამდენადაც ვიცით და ასეც არის, ძირვავე ბავშვი იღებს აღნიშნულ მომსახურებას. დღისენთვის მომსახურებაში ვობიჟენში არის 32 ბავშვი ჩარიცხული, ხოლო რაც შეეხება კარიტასში ეს გახლავთ 21 ბავშვი. აქედან გამომდინარე, რა მიღწევები გვაქვს ჯერ ამას ვიტყვით, რა გავაკეთებთ ამ ბენეფიციარებისათვის, ეს გახლავთ ამ 380 ბავშვიდან ძალიან დიდ ნაწილს თითქმის ნახევარზე მეც არ აქვს პირადობის მოძღვრები, არის როგორც ვიტყვით, დიდი ნაწილი არის არასაკმაყოფილოს მოქალაქე და შესაბამისად მათი სხვა უფრო ძელვადიან სერვისებში ჩართვა ამ ეტაპზე არ ხერხდება, ნაწილს აქვს თავიანთი ქვეყნის დამადასტურებელი პირადი დოკუმენტები არის დიდი ნაწილი, რომელსაც საერთოდ არ აქვს არანაირი იდენტიფიცირებელი დოკუმენტი. ჩვენ ავუყოთ 33 ბავშვს დაბადების მოწმობა და ახალობით 15 ბავშვს მიუწესრიგეთ ეს პირადი ნომერი და დოკუმენტები, რომელსაც საერთოდ არ ქონდა. განათლების მულტიდისციპლინარული გუნდის მიერ შევაფასეთ დაახლოებით 10-15 ბავშვები, რომელთაც ჰქონდათ გამოცდილება სკოლაში სიარულის და დაავადებებით 10 ბავშვი სკოლაში. გრძელვადიან სერვისებში გადაიყვანეთ მინდობით აღსტაში 5 ბავშვი, მცირე საოჯახო ტიპის სახლში გადაიყვანეთ 2 ბავშვი, რეალურად მუშაობთ დაახლოებით 28% ოჯახთან, 380 ბავშვიდან ოჯახების გაძლიერების კომპონენტით. და მობილურ ჯგუფთან ურთიერთობა აქვს, მაგრამ ამ სერვისებში ჯერ არ არის ჩართული დაახლოებით 180 ბავშვი. ეს არის ის სტატისტიკა, რაც მე შემიძლია დღეს თქვენ მოგაწოდოთ ამ პროგრამასთან დაკავშირებით. გასაკვირველია, ძალიან ბევრი გამოწვევები გვაქვს. პირველ რიგში ეს არის მათი პირადი დოკუმენტაციის აიდენტიფიცირებელი დოკუმენტის არარსებობა, რაზეც რეალურად დღემდე ჩვენ მუშაობთ იუსტიციის სამინისტროსთან ერთად. სამუშაო ჯგუფია და ძალიან დიდი ხნის მსჯელობა, რანაირად უნდა მომხდარიყო მათი იდენტიფიცირება და უკვე მივედით იქ
მანამდე შეიქმნება დროებითი მაიდენტიფიცირებელი დოკუმენტი, რომელსაც სჭირდება თავისი ფორმულირება, როგორ მოხდება მისი სხვადასხვა კანონში ასახვა და მე ასე მგონია, რომ ამ წლის ბოლოს ეს პროცესი ნაწილობრივ დასრულდება, რაღაც პროდუქტს დავდებთ, ასე ვთქვათ. ასევე პრობლემა გვაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ არის ნაწილი კატეგორია ბავშვებისა, რომლებიც პრინციპში დადიოდნენ სკოლაში, მათ ახდენს გამოცდილება, მაგრამ რეალურად მე-15 საჯარო სკოლაში, სამხრეთის საჯარო სკოლაში არის რამოდენიმე, რომელიც შეიძლება რომ გადაიყვანოთ და მათ ეს სწავლის პროცესი გავაგრძელოთ მათთან, მაგრამ იქ ჩვენ გვაქვს ამაზე განათლების სამინისტროთან საუბარი, ძირითადად არიან ბიჭები და გოგოებით და თურქას ვერ ვახერხებთ ასეთი სამი გოგონა, რომელიც შესაძლებელია, რომ მათ ეს ფორმა განისაზღვრა და პრინციპში მათ ეს როლი არ იქნებოდა. პრობლემები გვაქვს, მაგრამ ვცდილობთ, რომ მოვაგვაროთ რა პრობლემები ვაგვარეთ ალბათ გავხატოთ თამარიც გააგრძელებს ჩემი მხრიდან, მე ეს ინფორმაცია დამატებით კითხვებზე ნებისმიერზე შემიძლია თქვათ. Aktivități, deci activă asetiya mădut. Დიდი მადლობა გაბატონ მარის, გაბატონ. მოგესალმებით, როგორც აღნიშნეთ, საქართველოს კარიტასის წარმომადგენელი. საქართველოს კარიტასი 2007 წლიდან მუშაობს ქუჩის ბავშვთა პრობლემებზე და უკვე პირველივე დღიდან, როგორც კი ევროკავშირის დახმარებით UNICEF-თან ერთად დავიწყეთ მუშაობა, პირველი დღიდან ვართ ამ პროცესში ჩართული, როდესაც კონცეფცია მუშავდებოდა და პირველი ნაბიჯები ფაქტობრივად ერთად მოვდივართ. რაც შეეხება, რაც მარიმ უკვე აღნიშნა სტატისტიკას, ნაკლებად შევეხები, მე უფრო ვისაუბრებ იმ ხარვეზებზე და სერვისებზე. რა თქმა უნდა, ჯერ იმ სერვისებზე, რომელიც არის და მერე გადავალ ხარვეზებზე, რაც პრობლემებზე, რაც გვაქვს. სერვისები მოგეხსენებათ, მუშაობს თბილისში დღეს მდგომარეობით 3 მობილური ჯგუფი, რომელიც შედგება ფსიქოლოგისგან, სერვისის მხრიდან მასში შედის ფსიქოლოგი, ადმინისტრაციული მუშაკი, მძღოლი და ასევე თანასწორი განმანათლებელი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურაა, რადგან ამ პიროვნებას თვითონ აქვს გამოცდილი ქუჩაში ცხოვრება, მძიმე ცხოვრება და უფრო უადვილდება ბავშვებთან კონტაქტში შესვლა. ამ სამ სპეციალისტთან ერთად მობილური ჯგუფის მთავარი ერთ-ერთი ძირითადი შემადგენელი პოზიცია არის სოციალური მუშაკი, რომელიც სახელმწიფო სოციალური მომსახურების სააგენტოს წარმოადგენს და ყოველდღიურად მუშაობს მობილურ ჯგუფში. მობილური ჯგუფის ფუნქცია განისაზღვრება, რომ ყოველდღიურად გადის ველზე, უშუალოდ ბავშვების თავშეყრის ადგილებზე, ან ეძებს უკვე ახალ ადგილებს, სადაც შეიძლება ბავშვები იმყოფებოდნენ. პირველი რაც არის მათი ამოცანა, არის ბავშვების მოძიება და ნდობის მოპოვება, რაც არც თუ ისეთ პირველი საქმეა. ამის შემდეგ, როდესაც ბავშვი უკვე არის მოძიებული და უკვე ნდობა მოპოვებული, იწყებს ბავშვის შეფასებას, პირველადი საჭიროებების და გადამისამართებას შესაბამის სერვისებში. შესაძლებლობის ფარგლებში თუ ბავშვი არის თბილისიდან ან ახლო მიმდებარე ტერიტორიიდან ოჯახებთანაც აქვთ კონტაქტი. იმ შემთხვევაში თუ ბავშვის ოჯახი არის სხვა რაიონიდან, მაშინ მიმართავენ სპეციალურ შესაბამის ცენტრებს სოციალური მომსახურების, რომ მოხდეს ოჯახის შეფასება. მობილური ჯგუფის მიერ იდენტიფიცირებული ბავშვის გადამისამართება ხდება შემდეგ სერვისში, როგორც არის დღის ცენტრი, ღია ტიპის დღის ცენტრებია, მოგეხსენებათ. დღესდღეობით დღის ცენტრები არის თბილისში 2, რომელიც მუშაობს, მესამეც უახლოეს პერიოდში უკვე დაიწყებს ფუნქციონირებას და ერთი დღის ცენტრი ძალიან მალე ქუთაისში ამუშავდება. რაც შეეხება სერვისების მართვას, ერთ დღის ცენტრს და ერთ მობილურ ჯგუფს მართავს საქართველოს კარიტასი თბილისში, 2 დღის ცენტრი, 2 მობილური ჯგუფით World Vision საქართველო და ქუთაისის დღის ცენტრი და ქუთაისშიც ასევე უკვე მობილური ჯგუფი მუშაობს, გამორჩა, მოქმედებს, ესეც World Vision საქართველო მართავს. დღის ცენტრის კომპონენტს აქვს აგრეთვე კრიზისული ინტერვენციის თავშესაფარი, რომელიც კონცეფციის თანახმად არის ღია ტიპის, უნდა იყოს ღია ტიპის და ამიტომ ჯერ მხოლოდ ვისაუბრებ რა არსებობს და მე რა ხარვეზები გვაქვს ამაზე გავამახვილებ ყურადღებას. კრიზისული ინტერვენციის თავშესაფარის მიზანი არის, რომ ის ბავშვები, რომელთაც არ აქვს ღამე თავშესაფარი, ან საერთოდ მუდმივად არ აქვს, ან დროებით ერთ-ერთი ღამე, მაგალითად ბავშვი წევს ღამე დარჩენა, მას შეუძლია თვითმომართვითაც მოვიდეს, ან პატრონმა შემოიყვანოს
ან მობილური ჯგუფის მიერ გადმომისამართებული ბავშვმა მიიღო სერვისი კრიზისული ინტერვენციის თავშესაფარში, რომელიც არის მოკლევადიანი სერვისი. ჩვენ გულისხმობთ, რომ ბავშვი მაქსიმუმ იყოს 6 კვირის განმავლობაში, ეს არის ინდივიდუალური კეისიდან გამომდინარე. მაგრამ შესაძლებელია ბავშვი ერთ კვირაშიც კი გადავიყვანოთ სხვა სერვისში, თუ ბავშვი მზად არის ამისთვის. კრიზისული ინტერვენციის თავშესაფარის კომპონენტი არის ყველა იმ დღის ცენტრის თან პარალელურად რეჟიმში, რაც უკვე ჩამოთვალეს, იგი 3 თბილისში და 1 ქუთაისში. შემდეგ უფრო მაღალი საფეხურის სერვისი, რომელიც ამ პროგრამის ფარგლებში არის, ეს არის ტრანზიტული 24 საათიანი ცენტრები, ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვებისთვის, რომელიც ერთი ცენტრი, რომელიც 15 ბავშვს ემსახურება, ერთდროულად შეუძლია 15 ბავშვს გაუწიოს მომსახურება, ეს არის თბილისში, რომელსაც მართავს ორგანიზაცია ბავშვთა გარემო და ერთი ცენტრი არის რუსთავში, რომელსაც შეუძლია ერთდროულად მომსახურება გაუწიოს 20 ბავშვს, რომელსაც მართავს საქართველოს კარიტას და ცენტრი მდებარეობს რუსთავში. ეს არის იმ სერვისების ჩამონათვალ ერთი რაც ამაქვს და არც ტრანზიტული ცენტრი არ არის გრძელვადიანი მომსახურების სერვისი, ესეც მოიაზრებს, რომ ბავშვი მაქსიმუმ 1 წლის განმავლობაში გაიაროს ბავშვმა რეაბილიტაცია და მომზადეს გრძელვადიან სერვისში გადასასვლელად, როგორც არის მიმღები ოჯახი, მცირე საოჯახო ტიპის სახლი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ვზრუნავთ იმაზე, თუ შეიძლება რეინტეგრირება მოხდეს ბიოლოგიურ ოჯახებში, თუმცა მოგეხსენებათ, ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების შემთხვევაში ძალიან რთულია ესეთი მაგალითების გამოვლენა, როდესაც შესაძლებელია, თუმცა არ არის გამორიცხული. ესეც შეეხება სერვისებს, ალბათ პრობლემებზე შემდეგ ვისაუბროთ, თუ ეხლა ვერ მივაყოლოთ. მოდით ვთქვათ, ან თქვენ გამოსულებიდან რა პრობლემებია, რა გამოწვევებს. ან საკმარისია თუ არა ფინანსის მობილური ჯგუფი, რომელსაც თქვენ ახსენებთ, ანუ რეალურად კი ბატონო. დღეს მდგომარეობით რა შეეხება სამუშაოს გამომდინარე მოცვა მოიცავს. მე ვფიქრობ, რომ პირველ ეტაპზე თბილისში სავსებით საკმარისია 3 მობილური ჯგუფი, ერთი მუშაობს, მეოთხე მუშაობს ქუთაისში. და თუ ამის საჭიროება დადგა, მე ალბათ ერთობლივად ვიფიქრებთ ამ სერვისების გაზდას. შეიძლება არ არის გამორიცხული, რომ საჭიროება გახდეს მაგალითად ბათუმში, იმიტომ რომ ხდება ზაფხულში ბავშვების მიგრირება. ის ბავშვები არიან ბათუმში ძირითადად, რომელიც თბილისში იდენტიფიცირებული. საუბარი რომ სტატისტიკა რაც ქუჩაში ცხოვრობენ მომუშავე ბავშვების ეს ისეების მიერ გაკეთებული 2006 წლებში დაახლოებით ითვლიდა 1500-მდე ბავშვს რეალურად მობილური ჯგუფების მიერ თბილისში. და ის მეტყარება თითქმის ყველა ბავშვს და ციფრი რაც მეთქანდით, ეს არის 380 ბავშვი. რაც შეეხება ბათუმში მობილური ჯგუფი, ალბათ შესაძლებელია, თუმცა კი ბათუმში დღესდღეობით ჩავიდეთ ქუჩაში მცხოვრებ და მომუშავე ბავშვს ნაკლებად ნახავთ, ეს დიდი მიგრაცია ხდება მათი სეზონურად. დიდი მადლობა, სამწუხაროდ ბევრს ნახავთ თბილისში, ყოველდღიური ცხოვრებიდან. ვფიქრობ, რომ ჩვენი ორგანიზაცია მუშაობს ისე ხოლმე ამ ქუჩაში მცხოვრებ და მომუშავე ბავშვებთან და ის кейსები, რასაც ჩვენ ნახავთ, ვითითებს იმაზე, რომ ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების რაოდენობა სამწუხაროდ არათუ შემცირდა, შეიძლება ვიფიქროთ კიდეც, რომ გაიზარდა. თქვენ რას ვინ საფუძველზე შეგიძლიათ ეს რომ ვიფიქროთ თქვენ იდენტიფიცირებული ყავდეს ბავშვები? ჩვენ ყავთ იდენტიფიცირებული ბავშვები და ასევე იმატებს მომართვება. შეგვიძლია მოგაწოდოთ ინფორმაცია, ჩვენ ყავს იურისტი, რომელიც კონკრეტულად кейსების მომზადებული აქვს кейსები და ასევე ჩვენ ყავს შემთხვევები, როდესაც არის ბავშვი და არის დედა, რომელსაც არ გააჩნია პირადობის დამადასტურებელი საფრთხე. ჩვენი ძალიან ბევრი ინფორმაცია ერთმანეთს დაემთხვა აუცილებლად მოგაწოდოთ დისკუსიის დასრულების შემდგომ. მე მინდა ქალბატონ ნიკას გადაცეს სიტყვა. მადლობა. მოგესალმებით, როგორც უკვე წარმოვიდგინეთ, გახლავართ ევროკავშირის წარმომადგენლობიდან. ევროკავშირი უკვე წლების განმავლობაში 14 წელია, რაც გვერდში უდგას საქართველოს ბავშვთა კეთილდღეობის რეფორმის განხორციელებაში და თავის აქტივობას და თავის მხარდაჭერას უწევს სხვადასხვა მხრიდან. ამ სხვადასხვა მხარეში გულისხმობ მე პროექტების განხორციელებას, როგორც არასამთავრობო სექტორის, საერთაშორისო ორგანიზაციების, ასევე უშუალოდ
სამთავრობო სექტორთან მთელი რიგი სერვისების განვითარებისა და დაფუძნების და კანონმდებლობის გადახდების კუთხით. ეს კონკრეტული პროექტიც მათ შორის არის ევროკავშირის მიერ დაფინანსებული ის სერვისები, რომელზეც დღეს იყო საუბარი, ამ პროექტის ფარგლებში დაინერგა და იმედოვნებთ, რომ პროექტის დასრულების შემდეგ უკვე შეძლებს დამოუკიდებელ ფუნქციონირებას. იმასაც ვიაზრებთ ძალიან კარგად, რომ ერთი პროექტით, რა თქმა უნდა, ყველა პრობლემას ვერ გადავჭრით, ამიტომ სამომავლოდაც უკვე მოლაპარაკებების ეტაპზე ვართ სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციასთან იმ საკითხებზე, რომლებიც კიდევ დამატებით მოითხოვს ჩვენს ყურადღებას და ფინანსურ მხარდაჭერას. ამ პროექტთან მიმართებით შემიძლია გითხრათ, რომ თავდაპირველად პროექტი უკვე გახანგრძლივდა, უნდა ყოფილიყო 24 თვიანი ანუ 2 წლის განმავლობაში უნდა გაგრძელებულიყო. შემდეგ იმის გამო, რომ მთელი რიგი სერვისები ცოტა მოგვიანებით ამუშავდა, გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ გავაგრძელებინა ამ წლის ბოლომდე და ახლახან კიდევ მივიღეთ გადაწყვეტილება, ეს იყო ერთობლივი მოლაპარაკების შედეგი, რომ პროექტი დამატებით გავაგრძელებინა და მაისის თვემდე ამ უშუალო პროექტის ფარგლებში მოხდება ამ სერვისების განხორციელება და რაც კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს პროექტის მდგრადობას. თუ რამე შეკითხვა გექნებათ ჩემთან, როგორც ამ კონკრეტულ პროექტზე, ასევე სხვა ბავშვთა კეთილდღეობის და ბავშვთა უფლებების დაცვის კუთხით ევროკავშირის მიერ მიმდინარე სამომავლო პროექტებზე სიამოვნებით მივაწვდით. მინდა ერთი რაღაც დავაზუსტო. აქ იყო ძირითადად ნახსენები პროექტი, მინდა დავაზუსტო, რომ ეს ამ პროგრამის შედეგად თავარი რაც იქნა მიღწეული, მაგალითად UNICEF-იც იყო ჩართული, ეს არის რომ შეიქმნა სახელმწიფო მექანიზმი, რომელიც ახალ ქვეყანაში არ არსებობდა, ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების დასახმარებლად და ეს სახელმწიფო მექანიზმი განაგრძობს არსებობას ამ პროგრამის დამთავრების შედეგად, რომელიც ხელი შეუწყო სწორედ სახელმწიფო მექანიზმის ამუშავებას და დაარსებას ქვეყანაში, რომელიც დამოუკიდებლად განაგრძობს მუშაობას და დიდი მადლობა მისცემს ევროკავშირს და ყველა პარტნიორს, რომელიც აქ ჩართული იყო. ახლა ბუნებრივია რომ იქნებოდა გარკვეული ხარვეზები, ალბათ კარგი იქნება ამ ხარვეზებზეც იყოს გარკვეული ასე ვთქვათ ყურადღება გამახვილებული და ალბათ ახლა მეორე ეტაპზე ყველა უნდა ვეცადოთ ამ არსებული ხარვეზების გამოსწორებას და კიდევ უფრო გაუმჯობესებას და დახვეწას აი სახელმწიფო მექანიზმის. რაც შეეხება იმას, რომ სახელმწიფო ჩაერთვა ძალიან მნიშვნელოვანი, უმეტეს ეს არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, მათთვის განსაკუთრებით ვინც ამ პრობლემებზე დიდი ხანია მუშაობდა და ფაქტურად ცალკე მუშაობდით რაღაც ერთდროულად, რაღაცას კი ვაკეთებდით, მაგრამ გლობალურად პრობლემას ვერ ვჭირდებთ. მას შემდეგ, რაც სახელმწიფო ჩაერთვა მასში, თავს დაცულად გრძნობთ, არის პროგრამის გრადობა, ძალიან ბევრი დადებითი აქვს, თუმცა სახელმწიფო ჩართულობამ თავისი უარყოფითის გამოიწვია, რაც შეეხება მაგალითად ბიუროკრატიას, რომელიც რაღაცებში ბრძოლავს. კონკრეტულად ეს დავაკონკრეტო მაგალითისთვის ვიტყვი დღეისთვის არსებულ ბავშვზე ზრუნვის სტანდარტებს, რომელიც მაგალითად კონცეფციას, რომელსაც აქვს მაგალითად ღია ტიპის დღის ცენტრს და მასთან არსებულ კრიზისული ინტერვენციის თავშესაფარს, ცოტა არ იყო ეს თავდაპირად აგვიყენა. იმიტომ რომ დღის ცენტრი და კრიზისული ინტერვენციის თავშესაფარი მოექცა სააღრძლო დაწესებულების ქვეშ, საჭირო გახდა ლიცენზიის აღება და შესაბამისად როგორც ყველა ლიცენზირებული სააღრძლო დაწესებულება გვიწევს ამ სტანდარტით მუშაობა. და უბრალოდ მაგალითისთვის, ყველასთვის გასაგები რო იყოს ეს, მაგალითისთვის გეტყვით, რომ როდესაც ბავშვი მოდის ქუჩიდან, მას არ აქვს თავშესაფარი, ყველას დობის მოპოვება არის ძალიან რთული. პირველ რიგში რაც ბავშვთან უნდა გავაკეთოს ნდობა, რომ მას გაუჩნდეს სურვილი, რომ მოვიდეს ჩვენთან, როგორც კი მას პირველივე დღიდანვე ჩვენ ვიწყებთ გაკონტროლებას და მით უმეტეს ხედავს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელ ფორმიანს, მას ეს ნდობა მაშინვე უქრება და გარბის. ეს რატო ხდება? ჩვენ რატო ვართ ვალდებულები, რომ ფორმიანი დავანახოთ ბავშვს პირველივე დღესვე? თუ ბავშვი მოვიდა და ჩაირიცხა ჩვენთან, მოგეხსენებათ ეს რეგულაცია არის 24 საათიანი სააღრძლო დაწესებულებაში ბავშვი 24 საათი თუ არ გამოჩნდა, ჩვენ ვალდებულები ვართ შევატყობინოთ საბადოო პოლიციას და მერე იწყება პროცედურა, სადაც ბავშვის დაკითხვა. ეს იწვევს ძალიან დიდ პრობლემას და დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ ერთად დავდგებით და რაღაცას შევცვლით ამ მიზნით, რომ ეს პრობლემა არ არის. და ასეთი კიდე მრავალი პრობლემებია და რაც შეეხება თიკოს ნათქვამს, მე არ დავეთანხმები, რომ ქუჩის ბავშვთა რიცხვი გაიზარდა დღეს. ეს შეიძლება გამოიწვია იმან, რომ როდესაც ბავშვი არის დოკუმენტის გარეშე,
თუნდაც დოკუმენტით ხშირ შემთხვევაში ბავშვები მალავენ თავიანთ ვინაობას, ჩვენ ქონია ესეთი რომ ჩვენი მობილური ჯგუფის ერთ თანამშრომელს ბავშვი ეცნობა სხვა სახელით და მეორე თანამშრომელს ეცნობა აბსოლუტურად სხვა სახელით. ეს იწვევს სტატისტიკის დას, თუმცა როდესაც ხდება წყაროების გადამოწმება, ხდება რომ ბავშვი შეიძლება სამჯერ იყოს სიაში მოხვედრილი და არა ამ დროს არის ერთი ბავშვი. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ერთად თუ ვიქნებით, უფრო ნათელი სურათი დაიდება, თქვენ რა кейსები გაქვთ, ჩვენ რა кейსები გვაქვს და რა თქმა უნდა, გეთახმებით ჩვენი საქმიანობის მთავარი მიზანიც ეგ არის, რომ ერთობლივად შეიძლება ვიპოვოთ გამოსავალი, თუმცა ამისთვის საჭირო უფრო მეტი მუშაობა, უფრო მეტი სოლიდარობა და საჭირო ვფიქრობ, რომ აღიარების პრობლემა რომელიც არის და არ დავიშოთ თავი, რომ ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების რაოდენობა დღეს საქართველოში შემცირდა. დიდი მადლობა. საუბარი პრობლემებზე აღნიშნავს ჩვენ თავს ვიმუშავებთ ნამდვილად. რეალურად ეს აღნიშნა ის რომ შეიძლება რამოდენიმე ერთი ბავშვი რამოდენიმეჯერ იყოს ეს ამის რეალობა ნამდვილად არ დაფაქტებით ხო? ჩვენ ასევე ვიმუშავებთ იმ საინფორმაციო ბაზის შექმნაზე, რომელიც სამომავლოდ იქნება სწორედ აი ამ ბავშვებისათვის, სადაც აღიარება მათი მონაცემები. შუა სოციალური მუშაკი ვარ ორგანიზაცია იდენტობა. სახელმწიფო წარმომადგენლის მიმართ ალბათ მე შეკითხვა. პირველი არის ის, რომ როცა ხდება ქუჩაში მცხოვრები მომუშავე ბავშვის იდენტიფიცირება და ასევე ხდება მისი ოჯახის იდენტიფიცირება. ამ შემთხვევაში მიდგომა არის ინდივიდუალისტური და მიდის თუ არა მხოლოდ ბავშვზე მუშაობა თუ უფრო კომპლექსურ მიდგომას იქნებს, როგორც არის ოჯახი და გარემო. მე ვფიქრობ, რომ პირველ შემთხვევაში შედეგების მიღწევა არის გაცილებით რთული, ვიდრე მეორე შემთხვევაში. ეს ერთი და მეორესაც ვიკითხავ გარემ და ერთად მიყასუქეთ. რამდენიმე თვის წინ ხანდა ესეთი შემთხვევა, როცა სადღაც 2-3 კვირის ბავშვი ნოქას გამყავდა გამოყვანილი სამათხოვროდ რაღაცა მზეში და სულ ეკავ ხოლმე მოკლედ ამ თქვენს ხელხაზე 15-05-ზე და მაშინ ოპერატორმა მითხრა პირველად ესეთი რამე, რომ თუ ეთნიკურად როგორ ატყობთო ეს ვიზუალურად თუ მოშავ ოჯახი არის, ამ შემთხვევაში შეტყობინებას ვერ მივიღებო. იმიტომ რომ ეს მათი ცხოვრების წესია. და მე ცოტა ძალიან გაუბრაზდი, მაგრამ არ მინდოდა დამეჯერებინა, რომ ეს ალბათ არის სახელმწიფოს პოზიცია და ინსტიტუციური პოზიცია, ეს არის კონკრეტული ოპერატორის პოზიცია. და ასეთ შემთხვევაში როგორ იქცევით, რა შეიძლება გავაკეთო და ასე შემდეგ. ამ სასწრაფოდ დაიწყო პროვოკაცია და თავისთავად ეს გაუგებრობა იყო. არც ერთი ოპერატორი ნოხოზე არ არის გადამზადებული იმაზე, რომ იკითხოს რა ეროვნების არის, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ინდივიდუალურ სტატისტიკაზე, რაც იკითხავთ 75% ბავშვების არ არიან საქართველოს მოქალაქეები და დიდი ნაწილი არიან სწორედ ეს მომდევნები და ბავშვები. ანუ ასეთ შემთხვევაში გასაკვირველია გავდივართ, მუშაობ ჩვენთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რა ეროვნების იქნება ბავშვი. ეს პირველ კითხვაზე მე მგონი პასუხი დაგეცით, ეს რაღაც წყალდაწყობა იყო. მეორე რაც შეეხება თქვენს კითხვას, თავისთავად არც ერთი ბავშვი ეს იქნება ქუჩაში ცხოვრები თუ მომუშავე, ეს იქნება მიტოვებული, ეს იქნება უგულმოყოფილი. თავისთავად დამოუკიდებლად მისი შესწავლა არანაირ შედეგს არ მოგვცეს, მათ შორის გასაკვირველია ქუჩაში ცხოვრების ბავშვი. აუცილებლად ხდება და მნიშვნელოვანია თითოეული ოჯახის შესწავლა და შეფასება, რა გარემოებებია, რა გამოიწვია, გამოსაყვანი არის თუ არა ბავშვი ოჯახიდან და თუ არის ისეთი ხარისხის ძალადობა, ბავშვი ოჯახის გარეშე არ შეისწავლება. სასახოთ ყველა ოჯახთან ხდება მუშაობა. არ კიდევ დაახლოებით 27% ამ ჩვენი ბავშვებისა, რომელთა ოჯახებთან მუშაობენ. რაც შეეხება დოკუმენტაციას, ოჯახებიდანაც მოდის ძალიან დიდ ნაწილს ბავშვებისას დოკუმენტაციის არ ქონის ერთ-ერთი მიზეზი გახლავთ, რომ მათი ოჯახის წევრების წინა თაობები არის ოჯახში თაობები, რომლებიც ასევე არ აიდენტიფიცირებული, არასოდეს არანაირი დამადასტურებელი დოკუმენტი პირადობისა არ ქონიათ. შესაბამისად, თუ არ მოხდა ოჯახის წევრებთან, ეს ადამიანები რაც ბენეფიციარებენ არ არის ასეთი ოჯახი. სამუშაოდ ოჯახებთან ყოფილა შემთხვევები და ხშირად ოჯახის წევრებს უწესრიგებთ დოკუმენტაციას, რომ თუმცა დავადგინოთ ფაქტი დაბადებისა, რომ ამ ადამიანის შვილია. ეს ოჯახებს გარშ წარმოქმნილი. ეს დავამატებდი ამ შეკითხვას ცოტა ნაკლებად ეხება, მაგრამ რახან ბავშვი და ოჯახს ერთად განვიხილავ.
კიდევ პრობლემატურ საკითხს, რომელზეც მინდა რომ სამომავლოდ ვიმუშაოთ, იგივე კრიზისული ინტერვენციის თავშესაფარს შევეხები, როდესაც ბავშვი სასწრაფო წესით საჭიროებს თავშესაფარს და ხდება ბავშვის იმავე ღამეს სერვისის მიწოდება, ანუ ბავშვის ჩარიცხვა 24 საათიან სერვისში, ეს ავტომატურად იწვევს ოჯახის სოციალური სტატუსის შეჩერებას და იწვევს პრობლემას ოჯახში. აი ეს შეიძლება მივხვდები, ჩვენ გქონდა ეს кейსი, მაგრამ შეიძლება მე რაღაცაში ვწდები, უბრალოდ ეს იყო, როდესაც ბავშვი ჩაირიცხა, ოჯახს ფაქტიურად შეუჩერდა 3 თვის განმავლობაში შეუჩერდა, ეს არ იყო მუდმივი, მაგრამ 3 თვე იმ ოჯახისთვის ეს იყო მნიშვნელოვანი. 3 თვე არის ის ციფრი, რაც მართლა ფიგურირებს სიტუაციაში, რაც ამას. რეალურად ოჯახში ეს უკვე სხვა თემაზე გადავიდა, სხვა სფეროზე სოციალურად დაუწყება პროგრამა ქვია. სოციალურ დაუწყება პროგრამაში ცალსახაწერია, ოჯახის წევრი 3 თვის განმავლობაში არ ცხოვრობს ოჯახში, ამ შემთხვევაში ხდება მათი სოციალური დახმარების შეჩერება. იმ შემთხვევაში, რომელიც მეც ვიცი, ეს იყო მშობელი ღელახდა, რომ არ დარტოვებ, იმიტომ რომ შემიჭერდება სოციალური დახმარება. რეალურად კანონმდებლობაში ასე 3 თვის განმავლობაში ერთი თვის ჩარიცხვის გამო ნამდვილად არ შეუჩერდება, იმიტომ რომ ჭირდება იგი თქვენს დამეთანხმებით არიან ბავშვები, რომელიც ჩარიცხულან, მაგრამ ვერ დაბრუნებულან. უბრალოდ აი ეს ღელვაც რო არ იყვეს, მე ვფიქრობ, ორი გვარი იქნება, ამიტომ კრიზისული ინტერვენციის თავშესაფარში ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ მივალთ როდესმე იმ კონსენსუსამდე, რომ მას ეს სტატუსი უნდა შეეცვალოს და არ უნდა იყოს ჩარიცხვა გათვალისწინებული ისე, როგორც 24 საათიან სერვისში, ეს არ არის 24 საათიანი სერვისი, როგორც დაუშვათ მცირე საოჯახო დედის სახლებში. იქ შეიძლება ბავშვი მხოლოდ 3 დღით ჩაირიცხოს და ამან არ უნდა შექმნას ის დისკომფორტი, რაც მერე ჩვენ მუშაობაში ხელებოშია. გეკავებთ, მაგრამ მე და 3 დღით ბავშვი შეიძლება ჩაირიცხოს, მაგრამ დამერწმუნებით თუ ბავშვი ერთი თვე და ცოტა თუ გინდა 10 დღით და 2 კვირით გამოსული ოჯახიდან, ოჯახი არის შესაძლებელი. ბავშვის გამოყვანა გახდა საჭირო და რეალურად ბავშვის დაბრუნება ოჯახში არ ხდება. თავისთავად იმ ოჯახის სოციალური დახმარების ამაში სრულად გეთანხმებით. ეს უკვე ერთი ის ფაქტი იყო, რომელიც პირდაპირ მიღებულია ამ 24 საათიან საავადმყოფო ზრუნვის სტატუსის მიმართულებით. კარგი იქნებოდა, ალბათ შეიძლება საკითხი სამინისტროს წარმომადგენელი ყოფილი იყო ამ შეხვედრაზე, რადგან მათ გარეშე ძალიან რთული ვიცით ამასობრივ ჯგუფთან მუშაობა. მე მაინტერესებს უბრალოდ როგორ მიდის მათ მხრიდან ქართულობა, იმიტომ რომ ხშირად მქონია შემთხვევა, მეტროში მაგალითად სამოთხოვნოდ გამოსული ბავშვები და ამასთანავე ისეთი პატარები, რომ შესაძლებელია გადავარდეს კიდევაც და ის სიცოცხლე საფრთხე ემუქრება, როდესაც მიმართავს დაცვის პოლიცია თუ საბატონო პოლიციის თანამშრომელი, ყოველ შემთხვევაში ყველა მეტროს სადგურში არის მათი თანამშრომლები და მithქვას, რომ რატო არ ხდება ბავშვის აყვანა და გადაყვანა, თუნდაც ჩუბავშთა სახლში, როდესაც პატარაა სადღაც 24 საათიან მომსახურებაში, თუნდაც თქვენთან კრიზისულ ცენტრში ვხედავ ესეთ პასუხს, რომ ჩემთვის არავის არ დაუვალებია, რომ ავიყვანო ეს ბავშვები და სადღაც გადავიყვანო. და მაინტერესებს აი რომ მიდის თქვა შეხვედრები მუშაობა, როგორ ხდება მათი ჩართულობა, მიცემული აქვს თუ არა რაღაც დავალება ან გადამზადება, ან რაღაც, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ყოფილა არა მარტო მეტროში, მეტროს წინ თქვა ჩვილი ბავშვი, რომელსაც ძაღლიული და გარშემო და გამოვიძახეს საბატონო პოლიცია, სულაც არ ამიგებ ჩვენ მის გადაყვანას, უბრალოდ მე დედა გამოჩნდა, იქვე ახლოს იყო მოვარ და ეს ბოჭა იყო და წაიყვანა და როცა ვეუბნები რომ რატო არ აკავებ დედასაც, იმიტომ რომ ეს სისხლის სამართლის დანაშაულია, სადღაც იქნებოდა ალბათ 6 თვის ბავშვი, გვერდზე პურიებდა და ძალიან დიდი ძაღლი დაწილებდა თავს იმას და სრული შესაძლებელი იყო რაღაც საშინელება მომხდარიყო და აინტერესებს როგორ ხდება მათთან მუშაობა ან რა დელეზერები. დიდი ჩართულობა მათი მხრიდან ნაკლებად არის, იმიტომ რომ რეალურად რაღაცა თუმცა შეიძლება საქმეთა სამინისტრო, ჯანდაცვის სამინისტრო და ლანდშაფტის სამინისტრო საავადმყოფოს ფედერალი ერთიანი შემუშავებული საავადმყოფო ბავშვი, რომელიც ქუჩაში ცხოვრობს და მუშაობს. არის ძალადობის მსხვერპლი, ამაზე ბევრი ტრენინგები, ბევრი სამუშაო ჯგუფები ყოფილა ჩვენ ამ უწყებას შორის, როდესაც ძალადობის შემთხვევაში ბავშვებს აიგივე ყოფილი, როგორ უნდა მოიქცეს თითოეული სტრუქტურა, ჩვენ ამაზე ხშირად გვქონია ურთიერთობა დამთანხმებიანი ჩვენი კოლეგები. ამ
შემთხვევაში მათი მხრიდან ყოფილა შემთხვევა მაგალითად როდესაც ღამე დაურიგებდა უთქვათ რომ იგონის ბავშვი და საჭიროება დაუყარა ოპერაცია მაგრამ ასე თუმცა დღის დრილებირება არის დრილებირება მე მაგალითად ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე შემიძლია გითხრათ რომ ეს არის ალბათ უფრო პიროვნულიდან გამომდინარე და არა სტრუქტურირებულად, იმიტომ რომ მაგალითად ჩვენი ერთი სერვისი თბილისში არის ნაძალადევის რაიონში, სადაც ნამდვილად არაფერი არ ისეთ საქმე პრეტენზია არ გვაქვს მათ მიმართ, ამ რაიონის მიმართ, იმიტომ რომ საპატრულო პოლიცია საკმაოდ მობილიზებულად და საკმაოდ თანამშრომლობით მუშაობს, თუმცა რუსთავში აბსოლუტურად სხვა რეალობა არის, იქ ძალიან შორს არიან ეს პიროვნულზე უნდა იყოს და ეს რა თქმა უნდა არ უნდა იყოს, მაგრამ ეს არის ის რეალური პრობლემა, რაც არსებობს. თქვენი საზრით ქალთუხარი რა არის ყველაზე დიდი ხარვეზი დღეს სისტემისა, როგორც ის ჩამოყალიბდა და რაც ხელს გიშლით, თქვათ, ფისიერ რეალობაში. რა დროც არ უნდა იყოს, როდესაც ამის ერთად ქალთუხარ კონცეფცია ახსენეთ. ისე კონცეფციის ხარვეზები მაინტერესებს. თქვენი საზრით სწორად იყო ჩამოყალიბებული კონცეფცია, რამე ცვლილებას ხო საჭიროებს. ჭერის პრობლემას ის მოდელი როგორც ის დღეს არსებობს. ყველაზე ხარვეზი რეალურად არის ის, რომ ფიზიერად რომ ვიმოქმედოთ იმისათვის, რაც ქალბატონმა მარინამ მოყვა ამბავი, ასეთ შემთხვევა ბევრი მქონია. ქუჩაში ვნახოთ ბავშვს, რომელიც ზის, მუშაობს, რეალურად შესაძლებელია, კი არა, აუცილებელია რომ იგი გაუყენოს. თუმის გვერდზე არის მისი მშობელი, ამ შემთხვევაში გამოყვანა სამწუხაროდ ჩვენი დელეგირება არ არის, ბავშვის მოცილება, წამოყვანა. ყისიერი რეაგირება ამ შემთხვევაში ძალიან გვიჭირს. საპატრულო პოლიციის მხრიდან დიდი თანადგომა ამ შემთხვევაში არ აქვს, იმიტომ რომ მეუბნებიან, რომ ყავს მას კანონიერი წარმომადგენელი, დედა არის, მამა არის და ვერ გამოყვავს, ერთი ეს არის. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სწორედ იმისთვის, რომ მიიღოს ყველა სერვისი, ყისიერად, აი ეს დროებითი მაიდენტიფიცირებელი, ბავშვის სისტემაში შემოსვლის, თუ არა მაშინაც მე უნდა გაუჩნდეს ამბავს, რომ დროულად მივაწოდოთ ყველა ის სერვისები, რაც შეიძლება იყოს დროულად დავიწყოთ მის დაბადების მოწმობის და პირადობის მოწესრიგებაზე, დროულად მოვახდინოთ მისი მულტიდისციპლინარული გუნდში ჩართვა, დროულად მივაწოდოთ ყველა ის ჯანმრთელობისათვის საჭირო სერვისი, რაც არის. თუმცა კი დღეს მდგომარეობით პირადობის ნორმის გარეშე ასე ვთქვათ, ბაშად ბავშვებს შეუძლიათ გადაუდებელი დახმარება მიიღონ, მაგრამ აი შემდგომი ეს ყველაფერი დამოკიდებულა მათ იდენტიფიცირებაზე. თუმცა კიდე იმეც ვიტოვებ, რომ ახალი ძალადობის შესახებ რეფერენდუმის მუშავდება, ის სოციალურ მუშაკს უჩნდება დელეგირება მის ამოხსენებას და ჩვენ დიდი სამუშაო ჯგუფი იყო აკუთვნილი სწორედ, რომ მას აქვს უფლება რომ იგივე გამოიყვანოს და ეს კანონიერად გააკეთოს ოჯახიდან ამის უფლება თუ დღეს აქვს განსაკუთრებით სამინისტროს უნდა მოახდინოს შემოგარებელი ოჯახის დამჭარბებებს. გამოწერა ამ ეს უფრო მოქნილი გახდება ამ შემთხვევაში ჩვენთვის ბავშვების რაც პოლიციური ელემენტები იცით პოლიცია პოლიციური არ გადადის, მაგრამ ასეთი მოსაზრება რომ თუ სოციალური მუშაკის მხრიდან ფიქსირდება რომ არის საფრთხეები ან ბავშვი არის განსაცდელში, მას ეძლევა უფლება რომ მოახდინოს გამოყვანა ბავშვის ესეთი რომ მისი უკვე დელეგირებული განმარტებული იქნება. ამაზე მუშაობ და აღნიშნული დოკუმენტი უკვე დამუშავებულია, გადაგზავნილია საკანონმდებლო ორგანოში, იმედი მაქვს, რომ ესეც რაღაც მოქნილობას პოლიციასთან ერთად მოხდება გამოყვანა. ძირითადად გამოყვანა მოხდება, რასაკვირველი იქნება საპატრულო პოლიცია, თუმცა კი სოციალურ მუშაკს იქნება ის უფლება, რომ მოახდინოს გადაწყვეტილების მიღების უფლება. ძალიან, ну, ეს უკვე კონცეფცია, რომელიც დაიწერა, ამაში იყო ჩართული სახელმწიფო სტრუქტურები, UNICEF-ი, არასამთავრობო ორგანიზაციები და ჩვენ არასამთავრობოების უკანდგომი და ის უცხოელი ექსპერტები, რომელიც წლების განმავლობაში ჩვენ ვაწევთ. კონცეფციის ხარვეზებზე მე ვერ ვისაუბრებ, რომ კონცეფციით არ მუშაობს დღეს. ნაწილობრივ მუშაობთ და მე ვფიქრობ, რომ კონცეფცია იდეალურთან მიახლოებულია.
მაგრამ სამწუხაროდ იმ ბიუროკრატიული რასაც შევეხე, ხელს გვიშლის, რომ ამ კონცეფციით ბოლომდე ვიმუშაობ. ამიტომ ვფიქრობ, რომ თუ მივალ კონცეფციას, თუ მივახლოვდებით, უფრო მეტ შედეგებს მივიღებთ და ჯერ ისედაც შედეგებზე საუბარი ერთ წელია ძალიან ადრეა, იმიტომ რომ ეს არის ცნობილი, რომ თუ ბავშვი ჩავიჭირეთ სულ 48 საათში, რაც ქუჩაში გავა, მისი ამ ცხოვრებისგან და მისი რესოციალიზაცია ბევრად მარტივია და ბავშვი, რომელიც 10 წელია ქუჩაში ცხოვრობს, ამაზე არავის არ უზრუნია, ერთ წელიწადში შედეგის დანახვა და შედეგის მოთხოვნა ძალიან ვფიქრობ, რომ ყველაფერი კარგად თავარია დავიწყებთ. პირველ რიგში მობილურ ჯგუფთან დაკავშირებით მინდა ეკითხო, თუ ფიქრობთ გასაგებია თბილისის მასშტაბით სამობილური ჯგუფი საკმარისი არის, თუ ფიქრობთ, რომ მათი სამუშაო გრაფიკის დრო შეიცვალოს, იმიტომ რომ მოგეცემთ ისინი მუშაობენ 10-დან 6 საათამდე და ეს ბავშვები ძირითადად ქუჩაში გამოდიან ღამის საათებში. მე ზუსტად 6 საათზეც დამირეკია და მის მერეც, როდესაც რეაგირდა და შაბათ-კვირას არ მუშაობენ, კიდე რაც ყველაზე საინტერესო არის. შეიძლება რამდენიმე კითხვა მოჩვენებდები და ანუ ძალიან დიდი დაბრკოლება არის მიცედაც ჩვენი ორგანიზაციამ მოუწოდეთ საზოგადოებას დაეკითხოთ მარტინოხუძე რომ ამ ბავშვებს რეაგირება დავეხმაროთ და ამ დროს ჩვენ თვითონ რო ვეკავთ პრაქტიკულად ზარი უქმდება და უფრო მეტ ინფორმაციას ჩემგან და ზარის ანუ აბონენტისგან უფრო იღებს ვიდრე იმ პიროვნებაზე მინდა ხოლმე მივაწოდო მაგრამ ეს სხვა თემა არის მაგრამ მოკლედ ხომ არ ვფიქრობთ რომ ეს მობილური ჯგუფების სამუშაო გრაფიკი შეიცვალოს და შაბათ-კვირას რატომ არ მუშაობენ არ მესმის, იმიტომ რომ ყველაზე მეტად თან თავშეყრის ადგილებში შაბათ-კვირას უხდებიან ჩვენ ეს ბავშვები. მეორე კი, ნუ ეს ჩემი კითხვა თუ აზრია. ქალბატონ ნიკასთან მაქვს ეგეთი კითხვა. მოგეხსენებათ ქალბატონ მარიმ აღნიშნა 2006-2007 წლის მერე კვლევა არ ჩატარებულა. ვამბობთ იმ რაღაცა ციფრებს, ზოგი ვამბობთ მოიმატა, მოიკლო რა მუშაობა. 1500 პირო ბავშვი დაფიქსირდა, ხო? თქვათ უფრო ნაკლები. ქუჩაში მცხოვრები მომუშავე. თუ ფიქრობთ სამომავლოდ, რომ ჩატარდეს ისე კვლევა, გავიგოთ რეალურად კიდევ რამდენია. ევროკავშირის თავისი პოზიცია აქვს, რომ ის კვლევები, რომლებსაც არ აქვს მდგრადობა და სისტემური ხასიათი არ აქვს, პრინციპულად ჩვენ არ ვინაცებთ ასეთ კვლევებს. დავიწყოთ იქიდან, რომ როდესაც პროექტის მონახაზი იყო და მის პრეზენტაციას ვაკეთებით, ერთ-ერთი მინისტრის შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის ერთ-ერთ პერიოდში, პროექტის მოქმედების პერიოდში, ჰქონდა წინადადება, მოდით კონკრეტულად მთელი საქართველოს მასშტაბით ამ პროგრამის და ჩვენს მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში გავაკეთოთ ასეთი კვლევა, მაგრამ როდესაც დავიწყეთ უკვე სიღრმეში ჩასვლა და ჩვენი პარტნიორის უბრალოდ განახორციელების UNICEF-ის და მისი ასევე პარტნიორების არასამთავრობოების მიერ მოხდა ამ თემაზე ესეთი პრისიერი განხილვა ამის აღმოჩნდა რომ ფაქტობრივად ძალიან თითქმის შეუძლებელი იქნება მთელი ქვეყნის მასშტაბით ერთ მომენტში ყველგან გავიდეს ხალხი და მოხდეს ამ ბავშვების ესეთი იდენტიფიცირება მთელი რიგი მიზეზების გამო. პირველი ის რომ ბავშვები თავის სახელს არ დაასახელებენ ძალისმიერი სტრუქტურა, ვინ უნდა გავიდეს, ვინ უნდა გააკეთოს ეს პოლიცია, მოგეხსენებათ, პოლიციისგან გაიქცევიან, ანუ თითქმის შეუძლებელია ამის გაკეთება, თუმცა მე ვითხეს, რომ იყო ამაზე შედარება, რომ მობილური ჯგუფის მიერ შეგროვებული ინფორმაცია და ის მონაცემთა ბაზა, რომელიც უნდა ამოქმედდეს და იმედი გვაქვს, რომ რამდენიმე თვეში თუ არა, უახლოეს მომავალში ის იქნება, საშუალებას მოგცემს, რომ ეს ერთი და იგივე ბავშვი, რომელიც შეიძლება ქალაქში დღის განმავლობაში მოძრაობდეს და წლის განმავლობაში სხვადასხვა ქალაქში იყოს, მათი იდენტიფიცირება მოხდეს და ამ მხრივ გვექნება უკვე უფრო მიახლოებული ბაზა. შეუძლებელია იმ მხრივაც ყველა ბავშვის დაფიქსირება, რომ მოგეხსენებათ, ბავშვები სულ არ არიან ქუჩაში, ისინი პერიოდულად გადიან და ისევ ბრუნდებიან. ანუ რომ თეორიულად წარმოვიდგინოთ, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით ერთ რაღაც მომენტში, როგორც აღწერა იყო, ხო, მოსახლეობის, აი ასე გავიდეს ხალხი, მაინც არანაირი გარანტია არ აქვს იმისა, რომ მოხდება ყველა ბავშვის აღნუსხვა და სოფლიოში არ არის პრაქტიკა, რომ ასეთი პრაქტიკა ყოველ შემთხვევაში ეს მაშინ შეიძლება უნდა იყოს ძალისმიერი. ანუ ბავშვი ძალით აღიაროს, რაც ქართული კანონმდებლობით არ შეიძლება არაერთი შემთხვევაში. ერთ-ერთი პრობლემა ესეც არის, ხოთაშორის ის, რომ ჯერჯერობით ასეთი მცირე კი არა, ის რაც ყავს იდენტიფიცირებული და ამ სერვისებში გაშვებული. იმიტომ რომ ხედავდეს ობიექტურად მუშაკი, სოციალური მუშაკი, მობილური ჯგუფის თანამშრომელი, რომ ამ სჭირდება ის დახმარება, თუ ბავშვის ნება არ არის, ვერანაირად ვერ გამოიყვან მას ქუჩიდან. აი აქედან გამომდინარე
აქაც ხვდებით იმ პრობლემას, აი ამ აღრიცხვის არის. მოკლედ რომ ვთქვა, ჩვენს მიერ ყოველ შემთხვევაში უახლოეს თვეებში ასეთი სახის კვლევების გაკეთება არ არის დაგეგმილი. მობილურ ჯგუფებს საღამო საათებში და ღამის საათებშიც მუშაობენ. სამი მობილური ჯგუფიდან აქვთ მათ მორიგეობა, როდესაც ორი მუშაობს დღის განმავლობაში, ერთი მუშაობს ერთი კვირის განმავლობაში, თითო მობილური ჯგუფი მუშაობს ღამის განმავლობაში, მათ შორის შაბათ კვირის ჩათვლით. Așa, atunci, cum informația, mai mult puțin, გვეუბნებიან, რომ უკვე სამუშაო საათები დასრულდა, ისინი მუშაობენ 10-დან 6 საათამდე, ჩავიწერთ მონაცემებს და იცით რა შეესაბამება მათი სამუშაო გრაფიკი ასე არის დაწერილი, თუმცა კი რაც ქალბატონმა თამარმა თქვა ნამდვილად ასეა, მათ აქვს დღის კვირის განმავლობაში დღეები გადანაწილებული და ღამე ერთი ჯგუფი გადის. შაბათ-კვირას, როდესაც არის გადაუდებელი შემთხვევა, თქვენ რომც გითხრათ იმ ცხელი ფაზის თანამშრომლობა, რომ გადავცემ, ხო, თუ არის კრიტიკული სიტუაცია, ის მაშინათვე უკავშირდება და თავისთავად ესეთ გადაუდებელ შემთხვევებს მობილური ჯგუფი არ დებს მეორე დღისთვის, სანამ არ გაწევდება დიდი 9 საათი. არის შემთხვევები, როდესაც მოქალაქეები ეკავენ და ამბობენ, რომ აქ ნახეს ბავშვი, აქ ნახეს და ეს არის ძირითადად ერთი და იგივე ადგილებზე არიან ბავშვები. შესაძლებელია და ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს ბავშვები უკვე იდენტიფიცირებულები არიან და ვიცით, არის ასე ვთქვათ გადაუდებელი ძალიან სწრაფი რეაგირების შემთხვევაში, რომელსაც არ აქვს მნიშვნელობა დღის და ღამის რომელ საათზე იქნება, მაგრამ შესაძლებელია თქვენს მიერ მოწოდებული ინფორმაცია ჩვენთვის უკვე ცნობილი იყოს, უკვე ვიცოდეთ ამ ბავშვთან რა მიმართულებით მუშაობთ და რა სიტუაციაა აქედან. თუმცა კი ახალთან დაკავშირებით მე დავამატებდი, მაგრამ ჩვენი მობილური ჯგუფის შემთხვევაში, რაც სტატისტიკიდან გვაქვს, ცხელი ხაზიდან შემოსული შეტყობინებიდან არც ერთ გასვლაზე არ შეხვდათ ახალი кейსი. ფაქტიურად მიდიან და ხვდებათ ის ბავშვი, რომელთანაც უკვე ერთი წელი მუშაობენ. როგორ ხდება იმ კრიზისის 24 საათიან მოსახურებაში მოხვედრა ბავშვების, ეს ხდება საბატონო პოლიციის შეყვანით, თუ მობილური ჯგუფი წვითავს, ვინ უნდა შევიდეს იქ, ეს ერთი კითხვა და მეორე, რადგან ჩვენ გვაქვს მცირე საოჯახო ტიპის სახელი, მე მაინტერესებს, რომ როდესაც საბატონო პოლიციის მიერ ღამის საათებში ხდება ქუჩაში ბავშვის აყვანა, ჩვენ გვაქვს იმის უფლება, რომ მივცეთ ამ კრიზისული ცენტრების მისამართი და არ მივიღოთ, რადგან არ ვიცით ამ ბავშვის შესახებ არაფერი და რისკი ექნება დანარჩენი ბავშვების უსაფრთხოებას. კრიზისული ინტერვენციის თავშესაფრში ბავშვი ხდება ნებისმიერი გზით, როდესაც ბავშვს აქვს საფრთხე და ღამე რჩება თავშესაფრის გარეშე. შესაძლებელია ეს მოხდეს პირდაპირ მობილური ჯგუფის გადმომისამართებით, ან ჩაისვან მანქანაში და მოიყვანო. ბავშვის თვითმომართვით, ესეთი შემთხვევები ყოფილა, საპატრულო პოლიციის შემოყვანით, დღის ცენტრში ჩარიცხული ბავშვი, რომელსაც დავწუნდებით, რომ ღამე არ აქვს დასასვლელი და ასევე შეიძლება მესამე პირის შემოყვანით შემოიყვანოს სხვა ორგანიზაციამ, ან მეზობელმა ნახა ბავშვი გამლელმა და ამ შემთხვევაში ყველა ვარიანტში ბავშვი რჩება თავშესაფრში და მაშინვე იწყება შესწავლა кейსის. რა თქმა უნდა, ბავშვებიც არა თუ ბავშვი არის ბავშვში, ეს არის დანაშაული და საბატონო პოლიცია შეუძლია აიყვანოს და გადაიყვანოს. ასე არის საბატონო პოლიცია და გეკითხება მაგრამ ბავშვის ნებართვის გარეშე თუ ხდება ეს, შემოდის ბავშვი, შეიძლება ის ღამე დაატაროს და მერე ეს ახლა ნებისმიერ შემთხვევაში, სანამ კრიზისული 24 საათიანი სერვისი იყო, ბავშვი ქუჩაში გადასაცდელი თავისთავად და განთავდეს და ამ შემთხვევაში სწორედ საბატონო პოლიცია შეიძლება გეკითხებასაც აყვანა ჩვენ ძირითადად გამისამართეთ კრიზისულ ცენტრებში. სადაც მეორე დღეს უკვე ხდება ბავშვის შეფასება, შესწავლა, მოვარკვევთ რანაირად გუსტა საიდან არის და მე უკვე მუშაობ. გადავიდეს ტრანზიტულში შეიძლება ოჯახში დაბრუნდეს პირველ რიგში და როგორც გასულაკია, treba გზავნიდეს სერვისში. მიუხედავად იმისა, რომ თემა ძალიან ტკივნეულია, ამ ეტაპზე კითხვები არ მოვწროთ, მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადავხადო გაეროს ბავშვთანაც, რომ ბაძოს შესაძლებლობაც ძალიან ღიად გავხსნილად ვისაუბროთ იმ პრობლემებზე და იმ ხალხებზე, რომელიც ამ სფეროშია და იმ მიღწევებზეც და წარმატებებზეც, რომელიც განხორციელდა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და იმედი გვაქვს, რომ თქვენი დახმარებით გაიხსნას და ოდის დახმარებით გას დისკუსიები უფრო
კიდევ გაიმართება და ასევე მინდა გითხრათ, რომ გავისარგებლო შემთხვევით ჩვენ გვაქვს რადიო გადაცემები ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების შესახებ და დიდი სურვილი გვაქვს, რომ თითოეულ თქვენთან იყოს ჩვენი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა.